ზოგიერთი ზოდიაქოს ნიშანი უფრო მიდრეკილია მოდუნებისა და სიზარმაცისკენ. ასტროლოგიური თვალსაზრისით, ყველაზე ხშირად ზარმაც ნიშნებად მიიჩნევენ შემდეგებს. კურო, კუროები კომფორტის, სიამოვნებისა და სტაბილურობის მოყვარულები არიან. მათ უყვართ სიწყნარე, გემრიელი საჭმელი და ლოგინში დროის გატარება. ისინი არ ჩქარობენ, არც გადაწყვეტილებების მიღებაში და არც მოქმედებაში. ზარმაცებად ითვლებიან მხოლოდ იმიტომ, რომ არ უყვართ გადამეტებული ძალისხმევა, განსაკუთრებით თუ საქმე მათ კომფორტს არღვევს. ლომი, ლომებს უყვართ ყურადღება და შთაბეჭდილებების მოხდენა, მაგრამ მათ სჭირდებათ მოტივაცია. როცა საქმე არ ეხება დიდ სცენაზე გამოსვლას ან წარმატების დემონსტრირებას, ისინი ხშირად არჩევენ დანარჩენს, რომ აკეთებინოს ყველაფერი. მათ სჭირდებათ შთაგონება, წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება გაწელონ საქმეები და მოიკლონ შრომის სურვილი. თევზები ხშირად ცხოვრობენ საკუთარ ოცნებებში და ფანტაზიებში. ისინი შეიძლება მოეჩვენონ ზარმაცებად, რადგან რეალობის მოთხოვნებს ხშირად გაურბიან. მათი აქტიურობა ძლიერ დამოკიდებულია ემოციურ მდგომარეობაზე, როცა მოტივაცია არ აქვთ, შეიძლება სრულიად დაიკარგონ საკუთარ სამყაროში და თავი შეიკავონ აქტიური მოქმედებისგან, გაითვალისწინენ, რომ ეს ზოგადი ტენდენციებია და ინდივიდზე ბევრი სხვა ფაქტორი მოქმედებს, მათ შორის აღზრდა, პირადი გამოცდილება და თვითდამკვიდრების სურვილი.